ასე რომ ჩვენ ძალიან დიდი გეგმა გვაქვს ამ ქალაქზე. ფოთი იგივე ლაზიკის შენებლობა რეალურად არის ფოთის გაგრძელება. ვისთვის არის სამუშაო ადგილები? ჩვენ ვაშენებთ ავტობანს, რომელიც შეერთებს ლაზიკას ფოთთან. ზუსტად 10 წუთის სავალი იქნება. ეს არის ფოთის პორტის გაგრძელება. ეს არის ახალი სამუშაო ადგილები, ახალი ინვესტიციები და მე ვკითხულობ, ვინ უნდა იმუშაოს იქ თუ არა პირველ რიგში ფოთელება, რომელსაც ამ გამოცდილება ამ ყველა სამუშაოებს ჩვენთვის კეთდება, ჩვენ მეგობრებო. ჩვენ ძალიან დიდი გეგმა გვაქვს ამ ქალაქზე. ფოთი იგივე ლაზიკის შენებლობა რეალურად არის ფოთის გაგრძელება. და ამიტომ არის ეს ფოთელი კაცი ჩვენი დეპუტატობის კანდიდატი. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ადამიანები, ვინც ადრესის ვიშოვდა დარბოდა ფოთის ინტერესებზე. პირველი ვინც გამახსენდა, როცა დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ ვინ უნდა იყოს. გამახსენდა, აბა ვინ დარბოდა ფოთელების ინტერესებზე. აბა ყოველ ჩამოსოს ვინ გობლებოდა იქ ზააგასაკეთებელი, იქ წყალი არ მოვიდა, იქ გაზი ოჯახებში არ შევიდა, იმიტომ მაღალი წრების გაზი გამოიყვანეთ აქ. და გამახსენდა თქვენი დეპუტატობის კანდიდატი. და მე რომ მოვიკითხე, აღმოჩნდა რომ ამიტომ შეიძლება ის არ არის პროფესიონალური პოლიტიკოსი, მაგრამ ფოთელების ინტერესების პროფესიული დამცველი ნამდვილად არის, იმიტომ რომ მე ვარ ამის მომსწრე და ყველა ჩვენი მინისტრი არის ამის მომსწრე. ამიტომ ჩვენ გვინდა ის ხალხი, ვინც იზრუნებს ქალაქის მაცხოვრებლებზე, თითოეული მაცხოვრებლის ინტერესებზე, თითოეულ ოჯახზე და არა იმაზე, რომ ყელი მოიღეროს პარლამენტში და ვიღაცას ნიშანი მოუგოს და აჩვენოს ნახე რა მაგარი ვარ. ეს კი არ არის მაგრები ვარ, მაშინ როცა ჩვენი ხალხი იქნება მაგრა, როცა განავახავთ სიგარები. იმიტომ რომ ჩვენ მეგობრებო, ჩვენ სიგარები და გრევა მივიღეთ მემკვიდრეობით, ეს მართალია. მაგრამ ეს არ არის, ეს არ მემკვიდრეობით გვერდო, მაგრამ ეს არ არის ის, რომ უმივად ვატაროთ ჩვენ ხელზე. ჩვენ შემდგომ თაობას და ჩვენივე თავს უახლოეს პერიოდში უნდა გადავცეთ შენება და შენება ხდება და უნდა გადავცეთ სიგარიბისგან საბოლოოდ განთავისუფლება. ჩვენმა შვილებმა ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაივიწყოს სიგარიბე. არც ერთ ოჯახში ეს აღარ უნდა იყოს საერთოდ განხილვის თემა. ამიტომ მინდა დიდი მადლობა გითხრათ. აი ესე ნაჩქარება შევიკრიბეთ და ბევრი მოვედით ძალიან ერთ დაძახილზე. მე დღეს ვაპირებდი უბრალოდ ფოთის ტაძრაში შესვლას და დათვალიერებას. რა თქმა უნდა, ჩვენ მერე არჩევნების შემდეგ საზეიმოდ უნდა ვაკურთხოთ ეს ტაძარი და ყველა ერთად ამაში მივიღოთ მონაწილეობა, მაგრამ დღეს უბრალოდ მინდოდა მენახა როგორ გაკეთა, რა გაკეთა, იმიტომ რომ ყოველ დღე ვკითხულობდი რა ხდება ფოთის ტაძარში. ისე აღმოჩნდა, რომ რახან ჩამოვედი, ესე ექსპრომტად ყველანი შევიკრიბეთ. ამიტომ მინდა გითხრათ, რადგან მარტო არა ვარ და რადგან ბევრნი ვართ, ყველანი ერთად შეგვიძლია გადავიდეთ და უბრალოდ დავათვალიეროთ ეს ტაძარი, ყველა მე როგორც სიმბოლო ფოთის აღშენებლობის დასასყისის მხოლოდ. იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ დასასყისის დასასყისი. აღშენებლობა შემოვა ყველა ოჯახში, ყველა ადამიანის, ყველა სკოლაში, ყველა რაიონში, ყველა მიკრო, ყველა უბანში ფოთის. სპორტის სასახლე გვაქვს დასამთავრებული, ბევრი სხვა, მე ხა ჩამოტვალ წარმით იმდენი გეგმები გვაქვს ფოთზე. მაგრამ მოდით ნახოთ, როცა როგორ ყველა როცა მოვიდომეთ და არავის რო არ ეგონა, როგორც არავის არ ეგონა რომ ბაგრატს აღვადგენდით, როგორ აღვადგინეთ ეს ულამაზესი ტაძარი, რომელიც ეხა მოჩანს თელი შავი ზღვიდან და ეს არის შავი ზღვის პირეთის ყველაზე ბრწყინვალე ტაძარი, რომელიც არის საქართველოს და ფოთში. ხო, წავიდეთ ყველა ერთად, მადლობა.